ჩვენ ცხოვრებაში, ჩვენს ცხოვრებაში მოხდა ძალიან მნიშვნელოვანი რამ, რამაც შეცვალა საერთოდ ჩვენი გეგმები, ჩვენი ტემპორიტმი, ჩვენი საერთოდ სოფხელობაც კი და აქედან გამომდინარე ვეღარ მივიცალე ულოკისთვის. ეს საპატიო მიზეზი კი აი აქ მყავს. ცეპის კნაფა მოგვევლინა, რომელმაც შეცვალა საერთოდ ყველაფერი, რასაც გეგმავდით. და თავისი დაგვიგეგმა ყველაფერი. ცხოვრება, ძილი, დღის წესრიგი, განრიგი, მუსიკალური ასო პლეილისტიც კი. ხო და აი ამ პატარა საჩუქრის, ასე ვთქვათ, დახმარებით ჩვენ გადავერთეთ საერთოდ სხვა სამყაროში, ავედი სხვა ლეველზე, რასაც მშობლები ქვია და პრინციპში ჩვენთვის ეს იყო ძალიან მაგარი ამბავი. ყველაფერი კი დაიწყო ისე, როგორც იწყება ხოლმე თაობაზე. აი ეს ეპოპეა. მე გავხდი ამ ის მომენტი, ის მნიშვნელოვანი მომენტი, რომელსაც ველოდებოდით მთელი 9 თვის განმავლობაში. დახვედრა გვაქვს. ყიათ საინტერესო, ძალიან მნიშვნელოვანი და ოდიოზური ფიგურა ჩამოდის, ევლინება დღეს ფეყნიერებას დედამიწას და რა ვიცი, როგორ დახვდებით, ძალიან ღელავ. ეს არის ძალიან მაგარი დღე. მოგლეთ ელენე დავაწვინე პალატაში. და მე გამომაბონძულეს გარეთ. უ ხელა, ხელა. თუ ეს სიტყვა შეფერება ყოველფერს, ესეთი ემოციაა რომ არ ვიცი. პირველად როცა ვნახე, დახეთ მე და ელენე ეკრანზე მონიტორის, იყო სულ რაღაც 7 მმ. ი რაღაც ამ ხელა და მიუხედავად ამისა, მისი გულისცემა ისეთი მკვეთრი და ძლიერი იყო, რომ დავარქვით დუგდუგა. ჯერ დაბადებულის არა და სახელიც არ გვაქვს შერჩეული. ჯერ კიდე მიდის ბრძოლა. მაგრამ მთელი 9 თვის მანძილზე ის პატარა არსება იყო დუგდუგა. იმიტომ რომ ეს ეს ერთხმებს გამოცემდა. თუმცა პირველად ნახეთ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დღე. დღე, როცა ქვეყნიერებას მოვივლინება
ჩემ ცხოვრებაში ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ადამიანი. მე ხვდები მამა. მაჟრჟიალებს თანში. ისეთი შეგრძნება. ელენე პალატაშია. ცოტა ხანში დამერეკავენ და უნდა შევიდე დავესრო ამ ყველაფერს. ძალიან ბრალო. ყველაფერი კარგად იქნება, ამაში დარწმუნებული ვარ. და რა თქვა? პატარა, დავიცადე. ძალიან გვიყვარხარ. ძალიან ველოდები შენს მოვლენებას და შევეცდები, რომ შენ იყო ყველაზე მაგარი მშობლების, ასე ვთქვათ, ყოლი ადამიანი. ჩემი შვილი. გამარჯობა მამა. მე ჩვენ შევხვდით ერთმანეთს. წავიდეთ თბილისში. თავისეიბნოთ. ხო. თავისეიბნოთ, მაგე. ჩვენ გვყარსეიბნობ. აი, ასე გამოიყურება ერთი კალათა ბედნიერება. მამა, წავედით. წინდა რო არ გაცვია, კაი მანქანაში ჩავისვით.
როგორ მიმდინარეობს თქვენი მოგზაურობა? ხო? გეძინა ხალვადო. კი. ბრავ. ეს იქნება კარგი ამინდი? კი, მისე იქნება. აი ნაწილებთ შენ და ლილი ხამაქს, პირობას დებთ? კი. არიჩხუბებთ? არა. არა. ჩვენ ხამაქი იქნება. ხო. შაბათია, მზიანი, როგორც იქნა ერთი თვე წვიმდა ბათუმში და გამოვეფინეთ ოჯახობა. ახალი ბულვარი არწესებული გვაქვს? ხო და მოკლედ, კაი თემა ახალი ბულვარი და ზოგადად ქალაქიდან ოდნავ მაინც მოშორებით გასვლა, ყოველთვის ამბობია მას და თანამოაზრეები შემოვიკრიბე. მოვიყვანე ცოლი და გავაჩინებავ. ნუ რაღაცა შენი იდეა და მიზეზი ოჯახი შექმნი. თანამოაზრეები გასაჩენა. ხო. რაო, კარგია ხამაკი? ძალიან. ძალიან? არა, ცოლებზე. რა თქმა უნდა. ისვენებს. ახლა ველაპარაკო დაღუბების ენაზე, ხო მამა? არე. აჰო. რაო რა უთხარი მე რე ძიძას მამა? მასე უთხარი? უთხარი შენ თვითონ რა ჩამარცვაო? მე მამა. კაი კაც, ახლა ხშია მამა? მე წავიდეთ სასეირნო? კი მამა, კი წავიდეთ სასეირნო. კი. ჩვენ უკვე აი ასე სამეული ვიახელით ხათუნას სასტუმროს. დია, ეგ არის ყველაზე მაგარი რამ, რაც კი ცხოვრებაში მიგზინა. ქორწინების ერთი წლის თავს აღნიშნა ამ პატარა კრუასანთან ერთად. მოდი გილოცავ. ეს შენ. როგორ გაიარა ერთმა წელმა? ერთი წელი და დაიშე წლები კიდე უფრო საინტერესო
მამა გარე წვიმს, იცი კიდე? ხო, მამა წვიმს. ხო. ჩვენ გავალთ მერე წვიმა რო გადაიღებს ასე ერთად, ხო? ხო, მამა. ვაშენ მიყვარხარ, მამა. ვაშენ აღო, ხო? ჩემი ტკბილი.